საღამო მშვიდობისა. მე ვარ ჟურნალისტი ლელა დუმბაძე. დღეს გადაცემაში შეუძღო დავის სივრცე სტუმრად ყავს ბათუმის მერობის კანდიდატი ნუგზარ ჩხაიძე. ის ლეიბორისტურმა პარტიამ წარადგინა. ნუგზარ ჩხაიძე აცხადებს, რომ არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრი არ არის. ინფრასტრუქტურის მოწესრიგება, ხალხთან ურთიერთობის გაღრმავება, დასაქმება, ინდუსტრიის განვითარება. ეს ნუგზარ ჩხაიძის წინასაარჩევნო დაპირებებია. გამარჯვების შემთხვევაში ის ბათუმის მერიაში საკადრო ცვლილებებს და საშვების სისტემის გაუქმებასაც გეგმავს. კითხვების დასმა შეგიძლიათ მაყურებლებს სოციალურ ქსელში Facebook-ი, თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი, ასევე Skype-ის მეშვეობით პრესკაფე წერტილი ბათუმი. მოგესალმებით ბატონო ნუგზარ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი პირველი კითხვა ასეთი იქნება. შეგიძლიათ დაგვისახელოთ სამი მთავარი არგუმენტი, რის გამოც მოქალაქეებმა უნდა მოგცენ თქმა? აი, ცეთ ახლა ნებისმიერი კანდიდატი რამდენიმე ათეულ არგუმენტს დაასახელებდა. Ну, სამი ახლა რა, ალბათ ის, რომ გამოცდილება მაქვს, დედიხანია ვარ პოლიტიკაში, ვიღავი აჭარის უზენაეს საბჭოს პირველი მოწვევის დეპუტატი, ბლოკი და მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო, ამავე დროს ვიღავი ქალაქის საკრებულოს წევრი არჩეული ორივე შემთხვევაში, სამართლიანი არჩევნების დროს, როდესაც დღეს გადის ოცნების რეკლამა და პირველად ჩატარდა, ვითომ 2012-ში არა, პირველად ჩატარდა თავისუფალი არჩევნები 90 წლის 28 ოქტომბერს. აი, ეს მაშინ იყო მრავალპარტიული არჩევნები და საბჭოთა ტოტალიტარული რეჟიმის პირობებში, ეს მინდა ხაზგასმით თქვა. და ვიყავ პრეფექტურის კაბინეტის წევრი, ანუ ძალიან ბევრი რო ვიტყვი, რამ გამოვიარე და ვიცი რა ხდებოდა, დაწყებული ეროვნული მოძრაობის დასაწყისიდან შემდგომი პერიოდი, შემდეგ ვთქვათ, რა იყო აბაშიძის რეჟიმი, რა იყო შევარდნაძის რეჟიმი და ასე სააკაშვილის რეჟიმი და ასე შემდეგ. მეორე ალბათ ის, რომ ვარ სოციოლოგი, ერთადერთი ვისაც მაქვს ეს ხარისხი აჭარაში, იცით, რომ არც ერთი დარგი მეცნიერების არ დგას ისე ახლოს ადამიანებთან როგორც სოციოლოგია. მე ხელის გულზე ვიცი ბათუმელების პრობლემები, განსხვავებით სხვებისაგან. ხელის გულზე მიდებს ყველაფერი და არა ის, რომ იდეოლოგია ზემოდან რაღაც სხვანაირად გამოსვლის. და მესამე ის, რომ ვარ ძირძველი ბათუმელი, აქ დავიბადე და გავიზარდე და ესეც მაძლევს ის უფლებას, რომ ემსახურო ჩემ თანაქალაქებს. ბატონო ზარა, ხშირად ამბობენ, რომ მერი უნდა იყოს მეურნე. როგორ ფიქრობთ, გააქვთ მეურნე მერისთვისებები უნარები? გეტყვით ახლავე. რასაკვირველია, ქალაქის მერი არ არის პოლიტიკური დატვირთვის მქონე თანამდებობა. ვინც ამბობს, რომ არის მეურნე მენეჯერი და ასე შემდეგ, ეს არის ყველაფერი ბლეფი. ის უნდა იყოს სტრატეგიული იდეოლოგი და ნებისმიერ სფეროში უნდა ყავდეს კონსულტანტებად, ვიცემერებად ის ხალხი, რომელიც ერკვევია კონკრეტულ დარგებში. მე თუ ამერჩევენ მერად, რასაკვირველია, არაფერს არ გადავწყვეტ ექსპერტებთან და სპეციალისტებთან თანხმობის გარეშე. ეს არ იქნება მარტო ბათუმელი სპეციალისტები, მოწვეული ეკრებიან თბილისიდან და ასე შემდეგ. მაგალითად, თუ საკითხი შეეხება ბინარჩენებლებს, აუცილებლად მოვიწევ თბილისიდან ორი ისეთ დიდ კორიფეს, როგორც არის ანზორ საკანდელიძე, პროფესორი ბინარჩენებლობის, რომელიც კორიფე და გიგა ბათიაშვილი. აი, ამ ორი ადამიანის გარეშე არაფერს არ დაგვევგავ, იმიტომ რომ დღეს ქალაქი შენდება ქაოტურად, ქალაქის განაშენიანების გენერალური გეგმის არარსებობის პირობებში, რაც არის დიდი დანაშაული. ესეთი რამ არ შეიძლება. ქალაქი დაერგავსა აღმოსავლურ ქალაქებს, სადაც არეული ერთმანეთში ყველაფერი და ფაქტურად ქვის ჯუნგლებად ვიქეცით. თქვენი ერთ-ერთი დაპირება, წინასაარჩევნო დაპირება არის დასაქმება. როგორ წარმოგიდგენიათ ამ პრობლემის მოგვარება? როგორ აპირებთ? მოგახსენეთ ახლავე, რასაკვირველია, ეს არის არამარტო ქალაქ ბათუმის, არამედ მთლიანად საქართველოს პრობლემა. დასაქმება არის თავიდანვე ყველა, თუ ადამიანი დასაქმებული არ არის, მას არა აქვს შემოსავალი, არა აქვს შემოსავალი, არა აქვს არსებობის წყარო და ფაქტურად მე ამას ვუწოდებ გენოციდს, იმიტომ რომ შეწეობა, ესე იგი ეს პროგრამა არ არის სრული პროგრამა, იმიტომ რომ ეს 60 ლარი არავის არაფერში არ ეყოფა. ეხლა რა შეიძლება კონკრეტულ დასაქმების? მერმა როგორ უნდა უზრუნველყოს? დიახ, გეტყვით ახლა, მერმა რასაკვირველია, ცალკე ქალაქის ბიუჯეტი ვერ უზრუნველყოფს ლეან დასაქმების საკითხს. ცენტრალურ ხელისუფლებასთან შეთანხმებით ბათუმში მე ავაღორძინო მინდა ტრადიციული დარგები, რაც არსებობდა ქალაქ ბათუმში. ანუ არის დღეს გამოვიდა ბატონი ღარიბაშვილის ზუგდიდში და განაცხადა ის, აი რასაც მე გეტყვით, სულ ამას ვამბობთ ყველა ჩემ გამოსვლაში, რომ უნდა აღორძინდეს ადგილობრივი წარმოება. არ შეიძლება სულ ვიყოთ იმპორტზე ჩამოკიდებული. შეუძლებელია შეწყვიტა იმპორტიერმა, თავდება ეკონომიკა. რას ავაღორძინებ პირველ რიგში? გემჩენებელ ქარხანას.
რომელიც უშვებდა შესანიშნავ კატარღებს. მოგიყვანთ მაგალითს მისი მაღალი ხარისხის თაობაზე, როდესაც იყო ლეონიდ ბრეჟნევის და ამერიკის პრეზიდენტის რიჩარდ ნიქსონის შეხვედრა საჩუქრად, მას გადაეცა ბათუმის გემჩენებელი ქართლის მიერ გამოშვებული სტრაფმოალი კატარღა. მაშინ დირექტორი იყო ბატონი ენვერ ბალაზონია. თქვენ წარმოგიდგენიათ, ახლა ეს საჩუქარი კი არ იყო პირადად ბატონ ენვერ ბალაზონიას, რამდენი რამ გადასინჯეს ალბათ საბჭოთა ხელმძღვანელმა, მანდამენტ შეაჩერეს ყურადღება მას. უამრავი კადრი გვყავთ ჩვენ, ისინი დასაქმდებიან. შემდეგ ამისა აუცილებელია ქალაქ ბათუმში ციტრუს კომბინატის ერთი კერ ორის გაკეთება, ამიტომ თავის დროზე უშვებდა ეს ქარხანა წვენებს, უშვებდა მშვენიერ ჯემებს, უშვებდა ძალიან მაღალი ხარისხის მურაბებს, ცუკატებს და ასე შემდეგ. იქაც დაასაქმნება ბევრი ადამიანი და შეიქმნება აგროსამრეწველო კომპლექსი. ანუ არ ექნება იმ გლეხს პრობლემა, რომ აი მანდარინის ადგავიტანო ნედლის სახი და ასე შემდეგ. ინდუსტრიის განვითარებაზე რო საუბრობთ, ამას გულისხმობთ? რასაკვირველია, რა აგროსამრეწველო კომპლექსი? კიდევ დარგეჩვენებათ, რომ ეს მერის უფლებამოსილებებს ცდილობთ? მე კიდევ თქვენ ვიმეორებ, კი არ ცდილდება მერის უფლებამოსილებებს, მერი კიდევ ვიმეორებ ცენტრალურ ხელისუფლებასთან შეთანხმებით. ანუ ჩვენ ამ წინადადებით ჩევა ცენტრალურ ხელისუფლებაში და ცენტრალური ბიუჯეტიდან მოხდება სტიმულირება ამის. მეტი კი არაფერი, ხა ჩვენ კი არ გავოთ იმათ რაც გააკეთებს ეს. და სხვათაჟორის რომ ვამბობ, ეს საკითხები მე მგონი კერძო ბიზნესის სფეროა, რა ვიცი, თვითმართველობის გადასაწყვეტის საკითხები, არა? არა, აი ზუსტად ამაშია თელი შეცდომა, რომ აი დღეს კიდე გიმეორებ პრემიერმა თქვა, რომ ხელშეწყობა უნდა მოხდეს სახელმწიფოდან. ვერცეთი ბიზნესმენი დღეს არ აქვს ჩვენი მასშტაბის ბიზნესმენები, რომ ეს გააკეთონ. ავიღოთ ესეთი რაღაცა. სახელმწიფო ბიუჯეტიდან უნდა მოხდეს ამ ყველაფერს. არა, არის ფონდები, ფონდები იქნება სპეციალურად. აი ამერიკაში ახლა უზარმაზარი თანხები წავიდა, რომ გადაერჩინა General Motors. სახელმწიფო დააბანდა, ესპანეთის სახელმწიფომ დააბანდა. ახლა გეტყვით, რომ აი კერძო ბიზნესის აი ესეთი გაფეთიშება მიიყვანა იმამდე, რომ ამერიკაში ქალაქი დეტროიტი გაქრა, ქალაქი ფანტომია. ქალაქი, რომელიც უშვებდა წვენო მაქნებს, აი ეს სიტუაციაა და როდესაც ვამბობთ, რომ არ ერევა სახელმწიფო, ყველგან ერევა, ყველგან აფინანსებს. გერმანიაშიც ყველგან ხდება სუბსიდირება, ჩინური ეკონომიკა ამოტივტივდა ამით. სახელმწიფომ დააპირინა, შეიქმნა სახელმწიფო შეფესეები. აი ისევე სიტუაცია, იგივე სიტუაცია მაგალითად სამხრეთ კორეაში. იმიტომ არიან დღეს ესე წასული, თუ არა. ავიღოთ პორტუგალია, სადაც აი ვითომ ლიბერალური ეკონომიკა და დღეს ქვეყანა არის განადგურებს, უნდა იყოს დაბალანსებული. იქ სადაც საჭიროა სახელმწიფო ფეგზე უნდა დააყენოს და შემდეგ შეიძლება მისი გასაგებია ბატონი ნუგზარ, მაგრამ თუ კი ცენტრალური ხელისუფლება ვერ დაითანხმეთ ამ წინადადებებზე, მაშინ რასაც მაშინ შევეცდები, რომ ის ბიზნესმენები, რომლებიც არიან ჩვენი ბათუმელი ბიზნესმენები, მაგალითად იცით რომ ბათუმელია ალექსანდრე ებრალიძე, მილიარდერი არა, წასულები, სხვები, რომლისთვისაც არაფერი დიდი თანხა არ იქნება, რომ სადღაც 100 მილიონის, რამდენიმე მილიარდებმა ჩადოს ბათუმში, კიდე გეუბნებით 100 მილიონი არ არის საჭირო, 50 მილიონ დოლარად ბათუმში თავისუფლად შეიძლება 5-6 წინვალის საწარმო შექმნა. მაგრამ ამ ადამიანებს აქამდე არ გამოუჩენიათ ინვესტიციების ჩადების სურვილი ბათუმში, ახლა რატომ გამოუჩენია? ახლა მე მგონია, იმიტომ რომ წავიდა ის დრო, როდესაც ატერორებდა ხო სააკაშვილი, ჩვენ ყველა ვიცით, არა, როგორ ჩადებდა, ვინ ჩადებდა საქართველოში. ეხლა ასე თუ ისე მაინც ხდება ის, რომ არავინ არ ეძვის კერძო ბიზნესს. არის კი ათასნაირი რაღაცა, მაგრამ ის რომ დღეს რაც ხდებოდა სააკაშვილის დროს, რომ ვინც ცოტათი წინ წამოვიდა და ართმევდნენ ამ ბიზნესს, ესეთი რამ დღეს არ არის. ამიტომ თავისუფლად შეიძლება ცოტა მოიხსნებათ იმ ხალხ შეშის სინდრომი და ნახავ, რომ აქ შესაძლებელია ბიზნესის კეთება. რატომ უნდა მოდიოდეს თურქი, როდესაც შეგვიდა ჩვენ იგივე ქართულმა ბიზნესმენებმა აქ აწარმოონ იგივე პროდუქცია და არანაკლები ხარისხი? აი ესაა მთავარი პრობლემა. А ბატონი ხარ, ბათუმი მაინც არის მულტიკულტურული ქალაქი. თქვენ როგორც მერობის კანდიდატი, აი ამ ასპექტში როგორ ხედავთ ქალაქის განვითარებას? იმიტომ რომ სხვა ეროვნების ეროვნებები უკვე მერამდენად ახსენეთ და მე მგონი არასდროს არ ზღუდებოდა ქალაქ ბათუმში არავის უფლებები. წინვალე შესაძლებლობა ბათუმში არსებობდა კომუნისტების დროიდან. სომხური სკოლები, რუსული სკოლები, დღესაც ჩვენ ვართ უნიკალური ქვეყანა, რომ სახელმწიფო აფინანსებს ამ სკოლებს, არსად არ ფინანსირდება. საფრანგეთში დემოკრატიულ ქვეყანაში საკვირაო სკოლებია. ყველა განათლება მიდის მათენაზე, ფრანგულ ენაზე. ამიტომ პრობლემას ვერ ხედავ მე აქ აბსოლუტურად, ყველაფერი არის ნორმის ფარგლებში, არავინ არ არის შეზღუდული. რახა მულტიკულტურული ქალაქი ვახსენეთ, ჩვენ ნუ ყოველ შემთხვევაში ამბობენ ექსპერტები, რომ ქვეყნის განვითარება, ქალაქის განვითარება არის ინვესტიციებზე დამოკიდებული. თუ არ შემოუწყო ორი ინვესტიციები,
როგორ ხედავთ მაშინ ქალაქის განვითარებას? თქვენთვის იქნება ეს პრობლემა? უცხოური ინვესტიცია? უცხოური ინვესტიცია. ინვესტიციას არ ქმნის ყველაფერს. ხო გამიგეთ რა შემოს? უცხოურზე კი უნდა იყოს ადგილობრივი ინვესტიციები, უნდა განვითარდეს ადგილობრივი წარმოება. აი დღეს კიდევ გეუბნები პრემიერმა ამაზე გაამახვილა ყურადღება, იქ ექსპერტები მუშაობენ. საქმე იმაში რომ უცხოური ინვესტიცია მე ვერ ხედავ ბათუმში რაიმე ამდენი ხნის განმავლობაში შექმნილიყო, ხო? არის ერთ-ორი სამკერვალო ფაბრიკა, სადაც საშინელ ექსპლუატაციას უწევენ, ჩვენ ქალებს იცით, რამდენი გამოსვლა იყო, რამდენი პროტესტი იყო, გამოხატული პროკავშირები ჩართული იყო, ბატონ ილია ვერძაძე და სხვები, რამდენი დემონსტრაცია რა. აზრი რაღაც. მეგონი სხვა ტიპის პრობლემა უფრო შრომის კოდექსთან დაკავშირებული საკითხებია და არა ინვესტორების. არა, მეგონი, არა, ინვესტორი შემოდის, იმიტომ რომ მან დაასაქმოს, არა მარტო დაასაქმოს, არამედ გადაუხატოს შესაბამისი თანხა, ეს სხვა რა არა, მონური შრომა. ასე ბანგლადეშიც არის, ხუთკაფიქს უხდიანებს, ეს სხვა არის საქმე რა. მე იმდენი უნდა მიცო რომ ეს ფაქტს ზემოგებაზე მუშაობენ. ეხლა ინვესტიციები ძირითადად კიდევ გეუბნებით, უნდა გაკეთდეს სახელმწიფო ხელშეწყობით, დახმარებით. სხვა გზა არ არის, იცით, იმიტომ რომ უცხოელი ჩამოდის და მიიღებს. აი ნახეთ, ინვესტიცია დავარქვა, თქვა ბათუმის შინაგან საქმეთა სამინისტროს მიიღეს სახურავი ახალდეს და ანგრიაზ და გაიცნენ, ხო? ესაა ინვესტიცია. რამდენმა ფირმამ აიღო ინვესტორმა უცხოურმა, ძირითადად თურქულმა რაღაც ხელშეკრულებ და მერე მიატოვა რა. ვერაფერი ვერ გააკეთა. რამდენი სახლია გაჩერებული? არაფერს, აი ბოლომდე არ მიყავთ არაფერი, იმიტომ კიდე ერთხელ გეუბნებით, ახლა კაპიტალიზმი უნდა წარმოვიდგინოთ, რომ აი ესა პანაცეა, ხო? იქ თუ არ იქნა დაბალანსებული და თუ არ იქნა რაღაც მიერ სახელმწიფოს მიერ რეგულირებული, არაფერი არ გამოვა. კარგი, ბატონ ნუგზარ, თქვენ ახსენეთ ქალაქის იერსახე. ამიტომ მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, რომ აი ხშირად ისტორიულ უბანში ინვესტორები, ნუ ბიზნესმენები ითხოვენ მაღლივი კორპუსების მშენებლობას. და ვიცით, რამდენიმე ფაქტი იყო, როდესაც წვანე საფარის ხარჯზე მოხდა მაღლივი შენობების აშენება. თქვენი დამოკიდებულება როგორია ამ საკითხებთან დაკავშირებით? ჩემი დამოკიდებულება არის უკიდურესად ნეგატიური. ფაქტურად ქალაქს ანგრევენ, კი არა შენებენ. ქალაქი ხრება, ბათუმი ხრება, დააკვირდით რა ხდება. დიდი მოგება რომ მიიღონ ეს სახლები შენდება ქალაქის ცენტრში, ისტორიულ ნაწილში, სადაც არ შეიძლება ხელის მოკიდება არც ერთ ქვაზე. რომ ძახიან ძველია, თუ იშლება, ჩაუტარე რემონტი, გაუკეთე ის, რომ ჩამოდის უცხოელი. იმა ძველი ქალაქი ინტერესს რა, მაგრამ მოგიყვანთ ქალაქ ტალინის მაგალითს. ერთადერთი სასტუმრო აშენებული ქალაქის ცენტრში 72 წელს ესტონეთის მინისტრ საბჭოს დადგენილებით სასტუმრო ვირუ აშენდა 22 სართულიან. წარმოიდგინე, ეს იყო უმაღლესი შენობა. ეგლა რა ხდება? იცით, საქართველოს ყველაზე მაღლივი შენობა იყო 16 სართულიანი სახლი გვირთა მოედანზე და ეხლა არერიდებიან კიდევ გეუბნებით, არ არსებობს ქალაქის განვითარების გენერალური გეგმა, ბინაჩენებლობის კოდექსი არ არის. ეხლა არიან მოსრებაზე, სადაც უნდათ იქ ტენიან ამ სახლებს, გახსოვთ რა მოხდა ეგ ჭაობის ზონაში სახლიდან კედელი რომ უძრდა ბავშვი კინაღამ ისხვერპლა რამოდენა ის. ესე იგი აბსოლუტურად დარწმუნებულია ნორმებს არიცავენ და ამის შესახებ ქვეყნდება მასალები, არ არის დასკვნა სეისმომედეგობის შესახებ, ანუ ერთი მიწისძვრა და ეს სახლები გეუბნებით გაქრება. არ არის იმ მასალების ანალიზი, რომელიც შემოდის, რომ არის პრესაში გავრცელებული ესეთი ინფორმაცია, რომ ეს არის უკრაინიდან შემოტანილი ჩერნობილის დასკვნა, რადიაციულია ის. არ არის მათი შემოწმება. ამიტომ მე ვამბობ ესე ჩემი აზრია შემდეგი, რომ ქალაქის ცენტრში საერთოდ უნდა აიძალოს მაღლივი შენობების აშენება. გარეუბნები, კი ბატონო, იქაც ნორმების დაცვით. ცენტრი ვერიტანს ამ მაღლივ შენობებს უნდა გავიდნენ გარეუბნებში, იქაც უნდა დაიცვა ნორმები. აი მაგალითად მე გეტყვით თქვენ, ჟორჟ სიმენონი, ცნობილი ფრანგი დეტექტივი მწერალი, იმას აქვს ყინვალი გამონათქვევა ბათუმზე. ჩემი პატარა ლამაზი კოხთა თეთრი ბათუმი. აი ამათ ესეთი ცხინვალე ქალაქი გადააქციეს ქვის ჯუნგლებად. თქვენ დააგვიდით, აქ ჩვენთან ახლოს არის ფოსტის უნიკალური შენობა რა. დიახ. ესეთი რა დედამიწის ზურგზე არ მოხდება. მოკლავდე მე ადამიანს, აი გაშალეს, დაანგრიეს, ერთი კედელი დატოვეს, როგორც ახლა იერუსალიმში გოდებს და შიგნით უზარმაზარი შენობა. ესე იგი არაინტერესებს კულტურული მემკვიდრეობა. მთავარი არის მოვიგოდა. ამაზე პასუხს აგებს ყველა. მერია ის სამსახურები, რომლებიც ნებართვას იძლეოდნენ და ის ცენტრალური ხელისუფლების ის ბოდიში მაიმუნები, რომელიც ამას თავს უკრავდნენ. აი ყველა აგებს პასუხს. გასაგებია ბატონო ნუგზარი, ესე იგი ზონებთან დაკავშირებით იქნებით მკაცრი და კრიტიკული, ხო? გასაგებია აბსოლუტურად. თქვენ ახსენეთ კადრების საკითხებს მერიაში და აღნიშნეთ კიდეც, რომ რამდენიმე ადამიანის მოიწვევთ, მოწვევას აპირებთ. აუცილებლად. კონსულტანტი. კიდე რომელ სფეროში შეცვლით კადრებს, ასე რომ თქვათ, მე მეკეთე ისე იგი საერთოდ არის. სადარი კრიზისი კადრების? გეტყვით, დღეს გამოვიდა პრემიერი ბატონი ღარიბაშვილი, განაცხადა რომ ის კანონი უქმდება, რომლის ზალითაც ესე დროებით თანამშრომლობა ცხადდებოდა მერიის ისინი და ადგილებზე დაკომპლექტება, ესე იგი მერიის ახალი შემადგენლობა. მე ესეთ რაღაცას ვფიქრობ, თუ გაფიქრე, რასაკურველია მერიიდან
წავა მეორე დღეს ის ადამიანები, რომლებიც გადონაშთია იმის ბრეჟნევის დროიდან, რომ იქ მუშაობენ და არ იყვნენ პატრიოტები. არაფრის დიდი პროფესიონალები ისინი არ არიან. არაფერი არ გაუკეთებს, საერთოდ ხალხი, რომელსაც არ უნდა და დამოუკიდებლობა ჩემს გვერდით არ იმუშავებს. მე მარტო ეს არ არის მერი, იმას რაღაც მისი პოზიცია უნდა ქონდეს, არა? აი აინშტაინს აქვს ყინვალი გამოთქვა, რომ ის ადამიანი, რომელსაც არ აქვს ნიობა და ძალიან ნიჭიერი არის, ფორმულების ცოდნე მაიმუნი, მეტი არაფერი. ეს აინშტაინს ისევე, მე თუ ადამიანს რაღაც პატრიოტიზმი არა, ქალაქი არ უყვარს და მხოლოდ იმისთვის მუშაობს იქ, რომ ხელფასი მიიღოს მაღალი, მე ესეთ ადამიანს არ გაუჩერებს. რასაკვირველია, არავინ არ შეეხება იქ დაბალი, თქვათ, თანამდებობის მქონე ხალხს, ბეჭდავები დესენი, არა, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც ამდენი წელი არიან, არაფერი არ გაუკეთებიათ, ბოლო-ბოლო კომუნისტების დროს ხდებოდა როტაცია რა. ხონდა შეიცვალოს, არა, როგორ შეიძლება რა სიკვდილამდე შეიძლება მუდმივად. დაახლოებით რამდენი პროცენტი იქნება ეს კადრების? არ ვიცი, ვერ გეტყვით. მე შევხედავ კონკრეტულად, იმას კი არ ვამბობ, ახლა რომ ის გავაგდებ და რაღაც ესეთი არ ამაქვს. მაგრამ თუ შევხედავ, ახლა მე ვიცი რა, ბევრი ვინც იყო, რასაკეთებია, არაფერი არ გაუკეთებია ცხოვრებაში. აი ეს არის ყოველდღიური მერიასთან ადამიანები დარბიან, ყვირიან და წვიან, ესა აი მათი საქმიანობის შედეგი. აი მერია მუშაობს კარგად, როცა იქ არ მოდის მეგაფონით ხალხი და არ ყვირის და არ წევის. აი ესა კარგი. საშუებში რა პრობლემას ხედავ? საშუებში იცით რა არის? აი მე ვთქვი, რომ ესე იგი ერთი ჩემი მაშო, საშუებს გავაუკეთე. ორგანიზებულობა სხვა არ მოშლის. მე ხო არა, იცით, აი თქვენ სწორი ბრძანდო, მე ახლა თვითკრიტიკულად გამომდივარ, მე შევეკითხე ჩემ მეგობრებს და მითხრას, რომ სწორი ბრძანდებ, რეგულაციის დარღვევა იქნება საშინელო, ან მოვა ისინი, ვისაც მართლა საჭიროება და მოვა აი უსახურები რომ არიან, ხო ცით, აი შეჩეულები მერიაში ყოველ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უკეთესი იქნება ერთი დღე, მაგალითად შაბათი, შეიძლება კვირაც 2-2 საათი მეკრება შეხვედრა მოსახლეობასთან. აი ეს გაცილებით უკეთესი ფორმატ მიმაჩნია. ვიდრე ასე მოხსნა საშვები, ამას ვაღიარებ, რომ იქ ცოტათი გადავაჭარბე, იმიტომ რომ აი მე გავერკვი, მითხრა მე ჩემი მეგობარმა, რომელიც ამ სფეროში ძალიან კარგად ერგვევა, რომ იცი, შეიძლება ვიღაცისთვის კარგი იყოს, მაგრამ სამაგეროდ შეიძლება 80% მოაწყდეს აი ქრონიკული მომჩვანები რომ არიან, ხო გამიგე, იქ ის ადამიანები, რომლებსაც მართლა ჭირდებათ დახმარება, დაგჩეს ყურადღების გარეშე. ამიტომ მე ვფიქრობ ასე, რომ შაბათ კვირას იქნება მათან შეხვედრა. კიდე უნდა გაიზარდოს აპარატი. როგორი აპარატი? აი ბიუროკრატია, ვამბობ ჩვენც, ბიუროკრატია არის ის მექანიზმი, რომლითაც ხდება ხალხთან ურთიერთობა. არც ბიუროკრატიის გარეშე არც ერთი სახელმწიფო არ არსებობს. გავზდი უბრალოდ 10 კაცი ვერ გაუძღვებ ამას, უნდა იყოს 20, 30 პირიქით. მეც დავასახლე. და ერთი, ასე რომ ვთქვათ, გახმაურებული საკითხი და ასე რომ ვთქვათ, ზოგისთვის პრობლემური, ზოგისთვის მაგრამ აქტუალური საკითხი, ეს არის ბათუმში მეჩეთის მშენებლობის თემა. რას ფიქრობთ ამ საკითხთან დაკავშირებით? თქვენ როგორც ქალაქის მერი თუ გახდებით, დაუჭერთ თუ არა აი ამ მშენებლობას ფარს? მე კატეგორიული წინააღმდეგი ვარ ქალაქში მეჩეთი, ახალი მეჩეთის აშენების. მეჩეთების რაოდენობა საკმაოდ დიდია, ბევრია. მე მგონი თურქეთში არ იქნება იმდენი მეჩეთი, რამდენიც არის საჭარაში. რა შეეხება არგუმენტს, ეს არის უსუსური არგუმენტი. ეს არის, მე მგონი, საერთოდ თურქული სპეცსამსახურების მუშაობა, თურქი მილიეში ინტერნეტში. ვისგან მოისმინეთ ეს არგუმენტები? კონკრეტულად, კონკრეტულად გეტყვით, ეს იყო ექსპერტი ირაკლი ალადაშვილის არგუმენტი ჟურნალ არსენალში. რამდენი წლისი? ყველაფერი არის დეხდეთ. მოსახლეობის აზრი, ციხამის თაობაზე. მოსახლეობის. არა, კი, გამოკითხვა ჩა, არა, გაჩაატარა ბატონო თარხან მოურავმა 60000-მა კაცმა. ენდობით ამ გამო. როგორ არ ენდობი, როგორ არ 20000 იყო მუსულმანი სხვათაშორისი. იცით რა ხდება? საზეიმო დღეებში მინდა გამოცხადო. ეგ არის ბლეფი. ნახეთ, ცარიელია მეჩეთები, არავინ. საზეიმო დღეებში ვერც ერთი კონფესიის, ვერც ერთი ობიექტი ვერ და წარმოიდგინეთ, ყველა მართლმადიდებელი რომ მივიდეს, ყველა პროტესტანტი რომ მივიდეს. ეგ არის რაღაც იდიოტური არგუმენტი რა. რას ნიშნავს რა იმ დღეს თუ მე იტევს ეკლესია, გარდადგას ხალხი არა? აი როცა არის შობა, აღდგომა, არა? ეგ არის სისულელი, მე გეუბნებ, რომ არავის უფლებები არ იზღუდება, უამრავი მეჩეთია ბათუმში. ხუთი წუთი სავალზე, არა? თუ ადამიანს უნდა დაკმაყოფილო, იქაც მივა. პუტინი არაძოს არ იმაშურა მოსკოვში, რა ქვია. პატარა ეკლესიებში გადის მოსკოვთან ახლოს, არა? აგერ პრეზიდენტი მარგველაშვილი ავიდა დუშეთში. რა პრობლემა? რატო ქმნიან პრობლემას? რატო ქმნიან? ძალით მე ვერ გავი. ასაგებია. ბატონ ნუგზარ, თუ გამოყოფთ თქვენ როგორც ერთი მოქალაქის, ასე რომ ვთქვათ, კონკრეტულ აქტივობას, სამოქალაქო აქტივობას, რომელიმე სფეროში, რომელიც თქვენი აზრით იყო მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ ფასები. გეტყვით ახლა, ერთს კიდევ გამოყოფ, სამოქალაქო აქტივობა 99 წლიდან. რომელიმე სფეროში თუნდაც, ხო? 99 წლიდან პოლიტიკურ სფეროში არ დარჩენილა ქალაქ ბათუმში მიტინგი, აქცია, სადაც მე არ ყოფილიყავი. ან ორგანიზატორი, ან მონაწილე. არც ერთი. და სამწუხაროდ იმ ხალხს ძალიან ცოტა დარჩა. დღეს ძალიან ბევრი იბრალებს ეროვნულობას რაღაცა, რომლებიც ქუჩაში იდგნენ
არავინ ყურადღებას არ აქცევს. აი მაგალითად ნუნო ქაჯაია, ხალბატონი, რომელმაც დროშა აფრიალა იმ დროს, როდესაც არავინ არ იყო გვერდით, მის გვერდით, თბილისში როდესაც გადატრიალება მოხდა, მიტინგებზე დადიოდა და ამოდენა ხალხი უთხრამდნენ, ცემდნენ და ახლა გონიათ სააკაშვილი იყო მარტო ესეთი. გადახედოთ იმ პერიოდში, შევარდაძის პერიოდში, საშა, აი გენშერები რომ დაარქვეს ზაღლებს, გენშერმა ჩუკა, ბაში, კმენა იმასთან, რა ქვია, კინოსახთან იქ, რა ცემატყეპა იყო. და მე ერთხელ მოვითხოვე, სამჯერ, ოთხჯერ მოუწოდე ტელევიზიიდან, რომ ვერაფერი ვერ გავაწყო ამერიასთან. 4 კვადრატული მეტრი სახურავი გაუკეთეთ ამ ხალბატონს. გარდაიცვალა, არ არის ოცხალი, ხულოს ქუჩაზე ცხოვრობდა. Ну, თელი ბათუმი ისნობს, თელი საქართველოს. თქვენც არ მომიკლოთ, არავინ არც მოსულა, არც დაინტერესებულა. ამ დროს მილიონები იხარჯება ვიღაც მეათე ხარისხოვანი ბოდიში რაღაც საქმეებს. А შეიძლება ესეთ ადამიანს არ მიაგო. Ამ დროს როდესაც მისი დაგზავნა იყო თბილისიდან, ჩამოვიდა ბევრი დეპუტატი, მაგალითად ბიძინა გუჯავიძე სხვები. ეს უბრალოდ ადამიანი არ იყო. ყველა იცოდა მას. ბატონ ნუგზარ, ღირებულებების თემა არის მაინც ძალიან ასე რომ თქვა, გრძნობიარე თემა და ალბათ მოქალაქეებიც აქცევენ ამ საკითხებს ყურადღებას. მე მაინტერესებს თქვენი დამოკიდებულება ისეთი ტიპის საკითხებზე, როგორიც არის თუნდაც ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელიც ასე რომ ვთქვათ, აქტიური განხილვის თემა იყო ქვეყანაში და იცით, რომ ერთი დღის წინ აღინიშნა მსოფლიოში ჰომოფობიისა და ტრანსფობიის წინააღმდეგ ბრძოლის დღე. თქვენ თუ გამოხატეთ რაიმე ფორმით, ასე რომ ვთქვათ, ჰომოფობიის წინააღმდეგ თქვენი დამოკიდებულება, საერთოდ რას ფიქრობთ ამ საკითხებთან დაკავშირებით? Ну, абсолютно, რას ფიქრობ? Ведь ხელოვნურად გაზვიადებული თემაა ეს. აი, როდესაც იღებდნენ ამ კანონს, რა საჭირო იყო ესე, როდესაც კონსტიტუციით ეს ყველაფერი გარანტირებულია, ეს ყველაფერი დაწერილია. საერთოდ იგნორირება უნდა მოხდეს, ესეც აყვებიან, ხო გამიგეთ რა, ესეთი ისტერიკული გენა. მე გეუბნები, თუ ასე წავიდა, მაშინ 50,000 ბრმა არის. მაძე რატო არ იწერება კანონი? ყრუმუნჯებზე რატო არ იწერება, ხო გამიგეთ კანონი? ეს არის რაღაცა, აი ფეხის მოსაყული ხალხ. საერთოდ აი კარგი იყო, გუშინ არ იყო ისე იგი, როგორც ჩარშენ, ხო გამიგეთ, წეული კივილი, ძალიან წნარა ჩაიარა. ხო, აი ესეთი რაღაცაა, რომ არ უნდა იღებოდეს ესეთ კანონები, რაღაც აი რომ ვასიამოვნოთ ევროპას, ხო გამიგეთ რაღაც. არის ისედაც გარანტირებულია. არის სისხლის სამართლის კოდექსი, სამოქალაქო კოდექსი, კონსტიტუცია. და კიდე გეუბნები, მე მირჩევნია ბრმებზე მიიღონ 50,000 ბრმა რომ შეამცირე საკა საერთოდ საქართველოში იცით ხო კონკურსი გამოუცხადეს და ეს ხალხი საწყალი ხალხი დარჩა გარდა. ამაზე არ ფიქრობენ ეს კანონებს რომ მიიღებენ. მე ხო ვაკრიტიკე პარლამენტს. ესეც ადამიანის უფლებებია. ხო, რასაკვირველია, იცით უამრავი ადამიანი, აბსოლუტურად უამრავი ის არის ჯგუფი, რომელსაც დაცვა ჭირდება. აი რომ არის საწყალი ხალხი მიწისქვე, ახლა აჩვენებს ხო წერეთლის ქუჩაზე, მზია კახაძე, მე მგონი, სარდაფში ცხოვრობს ხალხი, იმის უფლებას ატო არ იცან. ესეთი გულისამაჩუყებელი დეპუტატები რომ ყავს პარლამენტში. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ გადაცემაში გვეწვიეთ. თქვენ მაყურებელს შევახსენებ, რომ გადაცემა ხორციელდება თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის პროექტის ფარგლებში, ახალგაზრდებში დემოკრატიული იდეების პოპულარიზაცია, პროექტი ხორციელდება დემოკრატიის მხარდამჭერი ნაციონალური ფონდის მხარდაჭერით. თავისუფალ ჟურნალისტთა სახლი სტუდიაში ყველა მერობის კანდიდატს მისცემს შესაძლებლობას, სტუმრობის შესაძლებლობას. ჩვენ გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.